მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ვითამაშებთ Squid Games. დაალაკეთ ვიდეო, გამოწერეთ არხი, რომ გამოვიდეს შემდეგი ეპიზოდი. ეპიზოდი რა, შემდეგი რო გადავიღო, შემდეგი ვიდეოები რო გამოვიდეს სხვადასხვანაირი. დაალაკეთ ვიდეო, გააქტიურეთ წესრიგი, რომ გამოვიდეს მომდევნო ვიდეოები. ბიჭო, აქ დედა აპეტკებული, მოდით 40 კაცი რა. აუ ეს რა ბანძობას ვიდგენია, ნახე. უყურეთ. მუხსრով წერდა იმას უშვები. რა ბანძობა არის ეგ რა. მარიო მეცადე. დიე. მაინც რაღაცას დავუწერთ, იმიტომ რომ ქართველი ხარ. მე იქნებოდა ქართველი იყოს რა. ოფნეკ არავინ არ წერს და არავინ არ არის ქართველი. ახა არ არის, არავინ არ არის რა. ყველა ინგლისელები. იმენა ინგლისელები არიან ჩემი მზეები რა, იმენა. რობლოქსში არიან ქართველები, მზეც უნახავები. ვაი. მოკლედ მეგობრებო, შევივართ. დაველოდოთ ცოტა ხანი. მოკლედ მეგობრებო, რომ იმას დავიწყებთ თამაშს, დაგემუზებით. უბრალოდ მაპს რო დავიწყებთ, დაგემუნდებით. მოკლედ მეგობრებო, იწყება და დაიწყო. კოკომა უეჭველი ვიცოდი რომ კოკომა კოტი პიასო მინდა. ოპ. აუ, ყველაზე ბოლო მე რატო ვარ? აუ, რა მინდოდა ბიჭო. ოპ. ცოტა ხმას ავუძიოთ, მოდი რა. ძალიან ჩუმად რო არ იყოს. ფიასუნი და აუ, ანუ ხმაზე ხვდები რა, პროსტო როდის იხედება. და ამაზე რო დავაკვირდე მეგობრებო, მაინც ვერ მივხვდები და შეიძლება გაქანებული წავიდე. ეს მიხსოვს. აუ რა ხრები ბიჭო. ოკომა. და ის მოგესალმებით. ბიჭო, ვარ გავინძრევით, ვარ გავინძრე. ვარ გავინძრე. ჩიპიასუნი და აი ჩემი აი. რამდენი წუთი? აუ, 55 წამი. ხო არ ღლიბ რა. და ანუ მომდევნო იმაშიც გადავიყვანე. მგონი გამიჩერდა. მოსაკლავი უნდა ყოფილიყავი. ნიკა მოიცი, მაგრამ მაინც არ არის გეგა მაინც ეს ვინები არიან ვაფშე ბაჯაღლო. ეს მე რა ის არის არ დაინახოთ მეგობრებო, არ შემჩნევთ არა სახელებს არ დაგანხებთ. ესე რა არის? რა იყო ძმა, რამხელა ჯამს აკეთებ? ვაიმე, ვაიცა, მაგარი და მომაფიქრდა. ესადე გუჩი და გუჩი. აი, გადამიყვანა რა დებილებერი რა. ეხლა კიდევ რომ დაიწყება დაგიმლებით. დაიწყო. ბოდიში დიდი ხანი გალოდინე. აი რა? ბიჭო. სადაც ბევრი არიანო კიდიტო გაიღადაო. აი, ოჯმა იმზე თუ ნახავები ვარ თუ რა არის. ეს მოუთვალავები ვარ თუ რა არის. მე მგონი აქ უთვალავები ვარ. ეხლა აქ 100 მილიონი ვარ თამაშობ და შევიდა უთვალავი იქნება. ესე იგი ასაკეთებინე. აი მე დედამიშველე. ამას თუ გაივლიან ეგ ნუბები ეგენი. ეჩეთერი პრო ვარ და ვერავინ ვერ გაივლის ჩემს მეტი. მეტი რა ხო არ გავტეხო. შიო ძმა მოიგე. ძმა გაი ეხლა. რატო ძმა მოიგე? აგერ ძმა ეს მე არ გავაკეთე წეღან. აუ რა დებილობა რა. მაგალითად მეგობრებო, აქ ვასრულებთ ვიდეოს. ნახვამდის.